Ali khalkho da minda gitrat ro bado Roman Gotsiridze gakhlavt chven istomare me zustad ar vitsi es is ra kvia fraktsiis tavzdomare khart var avtsdebi kho parlamentshi zalyan zainteresova da didi maloba romano gvestobre me gutsfelat geunebi zalyan bevri ram ai dges rat chaatara mtavrobis direktorma stoma ai bevri ram chetis bundovanits gaurkvelits sadaras populisturi aris da ეს ვთქვა და თქვენი მოწვევის მიზეზი სწორედ ეს გახდა და იგი ერთად გავიაროთ. Ნუ რაღაცა რომ უნდა გაკეთებულიყო ხო ფაქტი არის და აი რაც გაკეთეთ აი ნახევრად გაკეთებულსა გავს და აი საბოლოო ჯამში აი შედეგი რა იქნება და როგორი იქნება ეგება ერთად გავიაროთ და მალობა რომ გესტურეთ აი რა მოგეწონა შენ და რა არ მოგეწონა ეგება მოსახლეობას აუხსნა და ერთად გავიაროთ თუნდაც 18000-ზე მეტ business subiect sau șeheba e subsidireba. E subsidireba, cu bugetul din hteba. Mi ai berin am gasar cu evia, mi ai sebe mai interesat și ni azi cartul bancva gamot cu am zaubau. E se zan, e sare, e rato cartul bancva, e rato scoa banca e mare, da. Mere mas cu bugetul da nu da mă uci od gadahta, da. Aviți, e berin ragața, gauge baria, ce mi se da. A, metu kitkha metsats miugebelits aris da modi ertat gaviaro da maloba ro gvestubre. Mogesalmebit. No, ratkoma unda aris soplio krizisis sabtkhe koronavirustan dakavshirebit da svadasva gaangarishebit da akhlobit soplio ekonomika dakargav 3 trilion dollars. Es ukheshat rom tvkat utoldeba 2008 tslis finansuri krizisis განაკარგებს. Საფრანგეთის ბიუჯეტს მოიცავს. აი დიდი ბრიტანეთი დაახლოებით რომ დაიკარგოს მისი ეკონომიკა ერთ წელიწადში. აი დაახლოებით აი ამ ზარალს ანგარიშობენ მთელ მსოფლიო ეკონომიკას რომ აი ტორტილო წარმოიდგინოს და ჩამოვაჭრათ აი ეს გაერთიანებული სამეფო. აი ეს იკარგებაო ერთ წელს განმავლობაში. თუმცა არავინ იცის ეს რა სახეს მიიღებს თუ კი ვირუსთან ბრძოლა დიდხანს გაგრძელდა და ყოველ შემთხვევაში ზუსტი პროგნოზი დღეს არავის არ აქვს. საფონდო ბაზრები მსოფლიოში არის ფაქტობრივად ჩამოშლილი და ნავთო ექსპორტიორი ქვეყნები უმძიმეს ფარებაში იმყოფებიან ნავთობის ფასის გაიაფების გამო. პანიკაა. რატომ იაფდება ვიცი ერთი სიმართლე სწორია საფონდო ბაზრებზე პანიკური ასე თქვა მომენტებიც არის თუმცა მას აა ფუნდამენტური საფუძვლები ვინაიდან ეკონომიკა რეცესიაში შედის ხოლო რაც შეეხება ნავთობის მოხმარება მთელ მსოფლიოში მცირდება აგარ გაჩერებულია ყველაფერი ჩინეთი ფაქტობრივად ერთად დიდი ქალაქები წარიელი არაფერს მოიხმარს ამიტომ არნახული ვარდნა ნავთობის ფასის და მსოფლიო ბაზარზე რა გავლენას ახდენს ეს საქართველოზე რა თქმა უნდა ყველა ქვეყანაზე ახდენს გავლენას მაგრამ განსაკუთრებული ზემოქმედება პირველ რიგში ექნება იმ ქვეყნებზე რომლებიც არსებობენ ტურისტული შემოსავლებით. იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკის 10% ესაა ტურიზმი. ჩვენი სავალუტო შემოსავლების 3.3 მილიარდი დოლარი შემოდის ტურიზმიდან. აი ჩვენი საგადამხდელო ბალანსი, ჩვენ ვაჭრობით რა ფულით შემოგვაქვს და შემდეგ უკვე რა საქონელით შემოგვაქვს, ამას შორის სხვაობა დაახლოებით არის 5 მილიარდი დოლარი. ესე გეკითხები რა თემა, მაყურებელმაც რო გაიგოს, დიდი ბოდი ძალიან საინტერესო თემა შეეხე და სულ ფიქრობდი რომ ვინმეს უნდა ვკითხო. აი 3 მილიარდი დავუშვა და 3 მილიარდი 270-75. აი ეს რა თანხებია, რატო გეკითხები, იცი? აი კლასიკურად თუ ხარ მე ბათუმში ძალიან ბევრ სასტუმროში ვარ ნამყოფი და ვიცი იქაური მუშაობის რიტმიკას და ყველაფერის. 90% ბათუმის სასტუმროებისა მნიშვნელოვანი წილი არის აი მოიხმარს სარეცხის ფხვნილი ავიღოთ სალფეთქებს რო ეძახიან ხელსაყრელს ყველაფერი იმპორტირებულია აი იქედან აი დაუშვათ იმპორტზე გადახდილი ფულის შემდგომ რჩება ეს თუ აი ეგ არის რეალურად 3 მილიარდ 300 მილიონი არ რჩება საქართველოს მაქსიმუმ 600-700 მილიონი დაანგარიშებული მაგმა ეს ხო ეს ხო საკითხია არა რა არის ცი ავეჯი ხა რო იცოდე რა საშუალო კოეფიციენტი არსებობს სასტუმროებში ავეჯის ცვეთის ანტყდება ყველა K-pop-ს რაღაცა წაიქცევენ და ეჯახებიან მაცივრების ფუჭდება ელექტროენერგიასაც ხარჯავენ რაღაცა და აი თუ გამოვაკლებთ ამას რა რითაც ჩვენ ფაქტობრივად თურქეთის ეკონომიკას ვაძლიერებთ რა ხდება არის დათვლილი რა თქმა უნდა ეს იმას ნიშნავს თუ ქვეყანაში უნდა
კოსტარმება, რომელიც საქონელს გაყიდის და მაგის რატო იძახის 3 მილიარდი არ ჩება 3 მილიარდი. ყოველ შემთხვევაში, მოდი სტატისტიკურად ეს ასეა, თქვა. მაგრამ ჩვენ მიერ გატანილი და შემოტანილი საქონელს შორის სხვაობა, ანუ საბაჭო დეფიციტი დაახლოებით არის 5 მილიარდი, ხო? აი ეს 5 მილიარდი როგორ უნდა შევავსოთ? აი მაგრამ უნდა პრაქტიკ ეს ისება ძირითადად ორი წყაროდან, ერთი და ზუსტად რაც ახლა ახსენეთ ათო, ეს არის 3.13 მილიარდი ტურიზმი და შემოსავალი და 1.5 მილიარდი ეს არის ჩვენი მოქალაქეების მიერ უცხოეთიდან გამოიწვიეს ესო, გადმორიცხული ემიგრანტების მიერ განხორციელებული ტრანსფერები. ეს რომ დავაჯამოთ, ეს გამოდის 5 მილიარდი. ანუ რა ფულიც დაგვაკლდა იმპორტირებული საქონლის ასანაზღაურებლად და ეს ფული ჩვენ ვიშოვეთ ტურიზმითა და ტრანსფერტებით. ეხლა დავაკვირდეთ კორონავირუსის პირველი დარტყმა რა ზემოთ? მოდი ტურისტულ ინდუსტრიაზე და სამწუხაროდ არ არის გამორიცხული რომ იმ ქვეყნებში სადაც ჩვენი მოქალაქეები მუშაობენ და ევროკავშირიდან დაახლოებით 25% ხდება ჩარიცხვა და ამდენივე რუსეთიდან განსაკუთრებით ბევრი ადამიანი არის დასაქმებული იტალიაში. კი, კოლოსალური ციფრი. საბერძნეთს გადაავალ. არ არის გამორიცხული რომ გარკვეული პრობლემები შეიძლება იქნებოდეს სამუშაო ადგილებთან დაკავშირებით. არა მარტო ჩვენს მოქალაქეებს, არამედ თავად იტალიელებს, რომელთა საკმაო ნაწილს ალბათ შემოსავლები მოაკლდება. ასე რომ ჩვენ არ ვიცით რა რაოდენობის ფულს დავკარგავთ ტრანსპორტებიდან, მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ უკვე დავკარგეთ ფული ტურიზმიდან. საიტკენ მიდის ეს ლოგიკა? ეს ლოგიკა მიდის იქითკენ, რომ სწორედ სავალუტო შიმშილი ქვეყანაში გამოიწვევს ლარზე ძალიან სერიოზულ ზეწოლას. ამიტომ პირველი ნაბიჯი რაც უნდა გადაედგა მთავრობას და არა ის ახლა სასაცილო რაღაცა მოყევი თქვენ ამაზე მეორე მერე ვისაუბროთ რომ თურმე 17000 თუ 18000 სასტუმროს რაღაც პატარ-პატარა ფულს ვაჩუქებ 3 მილიონს ამით კი არ უნდა დაეცხო მთავრობას უნდა ეთქვა რა ეშველება ლარს იქნება თუ არა ლარი სტაბილური და მეორე მთავრობას უნდა ეთქვა რა საკეთებს იმისათვის რომ არ მოხდეს ფასების და ვინაიდან ფასების დანიშნავს ისედაც შემცირებული შემოსავლებისა და ისედაც დაკარგული სამუშაო ადგილების ასე ვთქვათ კვალობაზე მოსახლეობის კიდევ უფრო მეტად გაღარიბებას. აი ეს ორი მაკროეკონომიკური თემი უნდა დაეცხო, აი ორი დიდი ასე ვთქვათ ვეშაპით და შემდეგ უკვე დარგობრივი წახმარებები, ტურიზმი იქნება, სასტუმრო იქნება, ტურისტული სააგენტოები იქნება, კვების ინდუსტრია იქნება, თუ რესტორნები, ტაქსები, გადაზიდავი კომპანიები, რომლებსაც ტურისტები დაყავდა და ასე შემდეგ, ეს უნდა ყოფილიყო ასე ვთქვათ მეორე ასე ვთქვათ რიგის საკითხი. რა მოისმინა ჩვენად? გამოდიან ministri ambos rom isao budgetso chono gavzdito 300 milioni ragats investirebas ganokhortsielot natsulat imisaro budgetis deficiti shemtsirdes natsulat imisaro aso tvkat usargeblo byurokratiu korupciu kharjebi ipos sheklecili pulis masa shemtsirdes imis gamo rom naklebi dollaris შემოსვლის შემთხვევაში ნაკლები ლარი დახვდეს და ახალი წონასწორობის ნიშნულზე ლარი ასე ვთქვათ დასტაბილურდება. თუმდაც იმაზე უარეს გომარობაში რაც იყო ერთი კვირის წინ, მაგრამ რაღაც სტაბილურობის ასე ვთქვათ სივრცე შევინარჩუნოთ, დღეს ამბობენ რომ პირიქით ფულით მოახდეთ იმის ეკონომიკის სტიმულირებას. ეკონომიკის ფულით სტიმულირების კეინსიანური მეთოდი არსებობს ეკონომიკაში. მაგრამ ეკონომიკის ზდის მთავარი წყარო დღეს საქართველოში არის არა ეკონომიკაში გაშვებული დამატებითი ფული, არამედ სტაბილური ფასები და სტაბილური ლარი. რამდენი ფულიც არ უნდა ჩაყარო? არასტაბილური ლარი პირობებში ამ ფულის ასე ვთქვათ ეფექტი ფაქტობრივად არ იქნება და პირიქით ინფლაციის წყარო იქნება. დამატებითი ინფლაცია ეს ნიშნავს ფაქტობრივად ეკონომიკური ზრდის შეფერხებას. აი ამაში იყო მთელი ასე ვთქვათ მაკრო დიდი შეცდომა თავობის. ეხლა გადავიდეთ მეორე ასე ვთქვათ. დიდი ბოდიში რა სანამ გადახვიდოდე. იმაში პარლამენტში რომელ კომიტეტში ხარ შენ მან? საფინანსო ბიუჯეტი. დიდი ბოდიში ყველაზე მთავარში ხარ და წესით ეხლა შტაბი უნდა ყოფილიყო ჩემი საფინანსო ბიუჯეტო კომიტეტი. წესით ხო საპარლამენტო რესპუბლიკა ვარ და საშინაო და საგარეო პოლიტიკას პარლამენტი ადგეს თეორიულად მაინც. ჯო იტალიაში რაც ხდება არც ერთ ქვეყანაში არ ხდება. ჩინეთზე უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდა იტალიაში ახლა ახლობელი მყავს მირეკა განათლებული ადამიანი. ჯო აი ეს რას ეხლა ჩვენ გჭირს გაიარეს მაგათმა ერთი თვის წინ. იქ თავრობა მუშაობს რომ
Hame mai sucuron, ici am Euronews-ში, გამოდის Italiis premier-ministri. Konkretuli, sandi krizisuli programa dadebuli ak dakhortselebel. Gadaizeron ikeda, rasats iseni agede. Skavsi problema kvak, kho? Gadaizeron da akha me ar momeçones premier-ministri, isa politologi qopila profesiit. Da ar arin, nu akha ise tvkat ai zireuli fundamentaluri ekonomikuri tsona am adamias ar gaachnia. Nu turnava are vin serko da Rație producții, da, dezres, arari, ci normaluri. Arari, da, ege bai, comitet mai, hot, hell, și este, am anticrizul, programis, ce mușa, ba, arasuri, ero, premier ministri, gamodis, este, anuri ministri, ugani, rato, este, sa, ajută, sa, ha, ho, ga, sa, sa, ga, ga, șo, situația. Aro, arsuri, roman. Ise, scon, is ideebi, rasa, citali, agete, sa, prangetis, premier ministri. 20 საათი იჯდა თორმე თავის თავრობასთან, ახლა მაგათმას დაიწყეს კონკრეტული პროგრამის დადება. ესე იგი, ორი მინისტრი იდგა, ხო? ხო, მეტი არის. ერთი მინისტრი ვახსენეთ, ფინანსთა მინისტრმა თქვა, რომ 300 მილიონი გავზდია რაღაც და საიდან გავდი ჯერტი გადასახადები პირიქით, აგერ გადასახადი მოგებისა და კონდიმის გადასახადის რაღაც ნაწილი ტურიზმულ სექტორს შეუმცირდა 4 თვის განმავლობაში. Gadasakhadebis dis tsqaro ar arsebos kveqanashi da tiniki gadasakhadebis shemtsirdeba gamomdinare ikidan rom samushao adgilebi ikargeba ager turizmis sferoso tavi damanebot mis qvela momijnaves sferoshi aba nakhet ara kuchashi tsarieli taksebi dadis tel tel ya da kucha tsarielia da khvalda tsacho statistikura zan zainteresuje tsi me kargad verkave amambavshi skolebshi da universitetebshi vins dadian studentoba ikneba masleblebit Sadra s-a sotrumot si atrasi, ademierim, gzaurops, covodre. Ei, gamo, acta, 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 Am să cureb odată, dar nu am. Sunt tehnico să vii, raha, viața să vii, comandă. Marco, universitatea, darajebi, dam la gebelebi. Igive, accept zgolele, bitvili și oci, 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 economic, samasi milioane de bugete zdi, mașinile sunt ce măsăvlevi. Mașcii care vei gata să te lepă. Didi alba tobit moi clips. Ai elementarul ad rotcuat. Ai gamuat chades da ușuat rom sa survelia aricos corcilebi da kelehe. Es rast ai rast nisab se economic. Sa cartulos ceva avem cu tulinis mohmarabi statistica. Sa dihi de ba huino. Huino dihi de ba. Ce am să spun eu? Nu-ți iată, dar tipi de bază. S-a ritualul, asta e. Ei, honi zebebze. Am sadic de bază, sobris morovis producția. Tu kici ven, tu restul ne-mi dai cheta. Tu dau șat s-a ritualul, dar se tocat activ obebi și e zguda. Eshom, economic este elementarul, iar economic este romelicat, segmentis, producții, realizeba, shom, am țilips. Anu faptul că mod cum n-am micargem. Acest element arul magaliti misa. Rom, vela, și răzgudva. Nu de asta, cum frumos e cum ești gata vedet. Ma bate era, te reclamă și arci am întrebat lot, ca o da ramdini celia, vii cine pima da menirse, a halit spus gămes, tu cei de vas. Leon zis tot pe nume, și fantastic urim să arci ce bici saris, ra cafe aris da. Vii cine pima magat, da im da mi jere a gust pelivar, mi-am goni, im asta că am McDonald's, u câte este efectul ad mușa obet. Trei map managers vei saubre. Orasi laris postul neuri mo conda povel treo. Ten gada mușa e vachte bara, no, mi-e psa de mes, mada scoa salate. Ozda tut pe ti laris adama kehla. Ai să-i mod hona șelci, da. Marta mod hona ziara. Vizganeț idulos. Isis hozara. Isis verde, mancana sverda e kira, da, gamorceul bosna uske idulo, benegenita. Zogi, kutai si dan ceamu, kutai zelis ho gaice deba. Vințuna mișe, idos. Anu, esco saga da saha doba. Ce ura, esco saga da saha doba, za amasco, cargaus ta. O, cargaus ta. Rodesat amas cargaus da, amavedus, șen ambo, from biuget zdi. Aris absolut o iară competență. Mi-a dat ce tu ki biu rom țipos, da, ma te vedeți ce mă sau lese. Caro, mașini, biugeti, uzarmaze, națiile, iară, sunt șekerili și dau valid. Comerțul, banca, bidam, ai reven, ori miliard am de curs. Am ori miliard de ta finanțe, spada sau proiecte, sunt acele infrastructuri proiecte.
ამიტომ პირიქით 11 შემოსავალი რომ ჩქონდეს, შიდავალი უნდა შეამცირო ბიუჯეტის დებიტი შეამცირო ბიუჯეტი გააჯანსაღო, ნაკლები ზეწოლა მოახდინონ ლარზე და ნაკლებად გაიზარდება ფასები. Მოკლედ ერთი მინისტრი, ფინანსთა მინისტრი რომელიც იდგა, ასე ვთქვათ, ჩაიჭრა. ჩაიჭრა რომელია? ეხლა მეორე მინისტრი ედგავდოთ, აი ქალბატონმა ნათია თქვა რომ აბა განვიხილოთ ინიციატივები მთავრობის. Ჩვენ სასტუმრო ბიზნესის პროცენტების სუბსიდირებას მოვახდენთ მთავრობიდან. Ანუ 18000 სასტუმროს ჩვენ გამოვუყოთ 3 მილიონს ბიუჯეტიდან და პროცენტების ნაწილს დაუფარავთ. აბა ახლა გავყოთ 3 მილიონი 18000. 3 მილიონი 18000-ზე რო გაყო, ეს არის 166.6 ლარი. თურმე მთავრობა 3 მილიონიანი ფონდიდან თითოეულ სასტუმროს $15 აძლევს. ჩვენის 166 ლარს. ეს ფელია რა. სასაცილო რა. და მეტუბეთეს ასეთი დაჩუქარი ფული ჩვენ ხო ვიცით? წავა ამ პარტიულ, ასე თქვა მეგობრების სასტუმროებში, ან ათესავებთან, ან მოიპარავენ და ბოლოს და ბოლოს მართლა 18000 კი არ მისცემენ. უკიდურესად ძნელია 18000 სასტუმროს მენეჯმენტი ამ თუმდაც ესაც ნახტ ფულს არ იკეთებს. ნახტი ფული ეს არის ყოველთვის კორუფცია. პირდაპირ სუბსიდირება. ეს არის ყოველთვის კორუფციის წყარო. ამიტომ უნდა ყოფილიყო ისეთი ზომები მიღებული, რომელიც თანაბრად გავრცელდებოდა. აი, აგაშერებდა ბიზნესზე და თანაბრად გავრცელებული იქნებოდა როგორც პოლიტიკური ასე თქვა სუბიექტივიზმი, ასევე კორუფციული. აი, შეხო საფინანსო ბიუჯეტო კომიტეტის ისახან წარმომადგენელი. ეხლა ეს რო არის გახარია კაცო, პრემიერ-მინისტრია სერიოზულად მიდგომოდა ამ საკითხს. სასტუმროების ყველაზე დიდი ტვირთია, ბევრი აქვს ტვირთი, მაგრამ იცი, ორჯერ მეც ახდევინებს ხელის კომერციულ სტრუქტურა თვლიანად, დენში ძალიან დიდ ფულს იხდიან, გაში ძალიან დიდ ფულს იხდიან. ჯაისა, ის ყველას შეეხებოდა, ეს გაენახებინა. ეს ინფლაცია როდესაც ფასები იზრდება, ბუნებრივია, რომ შუქის ფულის გაზრდება, წყლის ფულის გაზრდება, გაზის ტარიფის გაზრდება, როდესაც ლარი უფასურდება. Da, ăsta lari upasurdeba, amat tarifebi tu ar gazades, mașini tsagebaze imushaebe da chamoingreva energetika, chamoingreuli energetika, faktobrivo da subsidirebuli pasebi da ekhmareba biudjeti da gaz sakhentsipo romeli chven gazia feqnis ase tvkat sakutreba shahdenizidan ai am gaz shemde iapadazlebs nasakve gazis sektors rom man pasi ar moumatos, anu biznesia dangreuli am shemtkhovashi soret arasori ase tvkat safaso politiki togan es zalyan didi sferova da sfasfero. Akhla kalbatoni natias ase tvkat 3 მილიონი ფონდს დავწინეთ, ხო? ახლა მოდით რა შეღავათით და ბოლო შეღავათით რა გაუკეთეს ტურიზმის სექტორს. ჯერთი ტურიზმის სექტორში ამოვენო 2000-მდე სასტუმროს ჩვენ რაღაც ასე ვთქვათ შეღავათებს გავუწევთ და შუამდგომლობით შევაზრუნოთ რომ მოხდეს 2-3 თვით როგორც ამბობენ წესების გადავადება და თავრობა ამბობს რომ საშემოსავლო გადასახადს და ქონების გადასახადს გადაუადებს 4 თვით. ჩვენი ანტიკრიზისული გეგმის ერთ-ერთი ნაწილი იყო ეს მოთხოვნა ტურისტული სექტორისათვის. ჩვენ ეს ოფიციალურად წარუდგინეთ. ოფიციალურად და თქო უნდა წარუდგინეთ, ება ბრიფინგი თქონდა რამდენჯერმე და ეს უნდა ყოფილიყო მომავალი წლიდან, ასე ვთქვათ 2021 წელს ყოფილიყო გადანაწილებული. Ну, ჯანდაბას 4 თვე, მაგრამ მეც რო ვიცოდე რა. პრინციპში ჩვენ ახლა გაგვიმართა. ძაღლის ბედი ყვა ალბათ რომ თებერვალი და მარტი არის. Sezonii საქართველოში იწყება მაისიდან და გრძელდება ოქტომბრამდე. Აი კიდე კაი იქ იმ დროს არ მოხდა ესა და აი ეს გავიმართა მეტყვი. Რა თქმა უნდა, სეზონი, რა თქმა უნდა, სეზონური ასე თქვა კლება ტურისტების ამ პერიოდში ყოველთვის არის. ამ თვის სეზონი თავდება, გადაური ბაგურიანი დაწარიელ და თოვლები არ არის. ეს და სხვათა შორის იმდენი ხალხი რომ მიაცნა საქართველოს და იტალიას, იტალიაში იყო იაფი სეზონი. იმიტომ როგორც კი ან საახალწლო სეზონი დაიწყება, ან როდესაც დაიწყება საზაფხულო სეზონი და ტურისტული სეზონი, ბუნებრივია ძალიან ძვირდება სასტუმროები, ტრანსპორტი, ავიაბილეთები და ასე შემდეგ. სხვათა შორის იტალიაში ქართველების ასე თქვა ტურისტული ნაკადების დიდმა რაოდენობამაც შეუწყო ხელი სამწუხაროდ და ამ კორონავირუსის გავრცელებამ. ეს სხვა თემა. ანუ რა შეესაბამება ტურისტულ ბიზნესს, რომ საშემოსავლო გადასახადი და ქონების გადასახადი. ქონების გადასახადი არის მუნიციპალური გადასახადი. ცენტრალური ხელისუფლება ამას ვერადგენს. ყველა მუნიციპალიტეტმა, ყველა მერიამ დღეს არის ნორმა 0-დან 1%-ამდე ქონების გადასახადი. ბევრი არა. და ამიტომ მათ აქვთ ავტონომიურად ამის უფლება,
რომ მიიღო გადაწყვეტილება შეიძლება თბილისში ერთი განაკვეთი იყოს, ბათუმში მეორე, შეიძლება გადაუვადოს მეორე, მაგრამ ეს ყოველ შემთხვევაში ადგილობრივი თემატოლოგის ასე ვთქვათ პრეროგატივაა. მაგრამ ჩვენი აი ამ მოთხოვნის პაკეტებიდან ნაწილობრივი იქნა მხოლოდ ეს შესრულებული და საბოლოოდ ფაქტობრივად გაწიერეს მცირე ბიზნესი. მცირე ბიზნესი, რომელიც არის დაკავშირებული სასიცოცხლოდ, არამხოლოდ ტურიზმის ინდუსტრიასთან, არამხოლოდ კვების ინდუსტრიასთან, არამხოლოდ სატრანსპორტო გადაზიდვებთან, არამედ მცირე ბიზნესი დაკავშირებული ეკონომიკის ყველა იმ დარგებთან, რომლებიც განიცდის ახლა ვარდნას აი ამ მოთხოვნის შემცირების გამო. ამიტომ ჩვენი ასე ვთქვათ, ელემენტარული მოთხოვნა იყოს, რა შეიძლება ყველაზე რეალისტური შეთავაზება გავაკეთეთ ჩვენ. ხო მე არ დავასახელებ, ერთ-ერთმა პარტიამ თქვა, რომ მოდი შევიქმნათ 1 მილიარდიანი ფონდი და დავარიგოთ ეს 1 მილიარდი იმას რაქია კრიზისულ მდგომარეობაში ყოფნის ასე ვთქვათ ბიზნესის სათვის. მაგრამ დავრობა მაგერ 3 მილიონზე მეტი ვერ გაიმეთ, ამიტომ ჩვენ უკიდურესად კონსერვატიული შეთავაზება გავაკეთეთ, ვინაიდან დიდი საარჩევნო პროგრამა გვექნება და ხანგრძლივ ვადაზე ბუნებრივია საგადასახადო ლიბერალიზაციასაც შევთავაზებთ, მაგრამ ამ კრიზისულ ეთარებაში რა უთხარით? დღეს ხომ 100000 ლარის ბრუნვამდე ბიზნესი განთავისუფლებულია დღგ-საგან. საკმარისია 100000 პლუს 1 ლარით ბრუნვა მოიმატოს და უკვე იგეგმება 18%. ანუ 101000-იანი ბრუნვის მცირე ბიზნესი იგეგმება 18000. ანუ 100000-იანი ბრუნვა არაფერი არ არის. ამიტომ აწიე რა. 100000-იანი ბრუნვა 15 წლის წინ იყო მიღებული. 100 მაშინ ეს დოლარში იყო საკავშირი. დიდი ფული. დღეს რა არის 100000? დღეს არის 100000 30000 დოლარი. მაშინ რეალურად იყო დოლარზე. ორჯერ მეტი. ამიტომ იყოს ჩვენ შევთავაზეთ სხვაშორის უკიდურესად მცირე ზომა. აციეთ რა 65000-მდე. ну жандобас იქნება 200000-მდე. კანონ პროექტი გვაქვს ჩვენ ფრაქცია შეტანილი პარლამენტში, სამი თვეა დევს და არავინ არ ეხილავს. და მეორე, დღეს მცირე ბიზნესი, ფიზიკური პირების, ასე ვთქვათ, ეკონომიკური აქტივობა, შეფესიებსაც კი არ ეხება. მცირე ბიზნესი, რომელსაც არ ბრუნვა 500000 ლარამდე და დღეს იგეგმება ბრუნვის 1%. ანუ 500000 ლარსი ხდიან წელიწადში თუ გაქვს 500000. თვით რომ მოდი და გავანთავისუფლოთ. მართა უნდა გავანთავისუფლოთ. ნული იყოს რა. რა ამათვის ეს შველა? შველა. თუ ქალბატონ თურნავას მიაჩნია რომ ერთი სასტუმროსთვის 166 ლარი. არის ბაბი, სამართლებრივი ციფრია. 500000 ლარის დატოვება მცირე ბიზნესისთვის მართლაც არის მათი რაღაც შვება. აბსოლუტურად არავითარი რეაგირება არ გაუკეთებია. ეს პრემიერ-მინისტრმა უნდა განიცხადოს, ერთ მინისტრს. მეტი რა იყო და ბოლოს იყო ერთი შეთავაზება რომ დღგ-ს დავაბრუნებდო, კი ბატონო, თუ დღგ-ს და დასაბრუნებელი გაქვს, უნდა დააბრუნო, ანუ ეხლავე ჩვენ ორჯერ კოსმეტიკურია. ორჯერმეს დავაბრუნებ თუ როგორ დავაბრუნებ ორჯერ? თუ დასაბრუნებელი დღგ არა აქვს ბიზნესს, წინასწარ ფულს ჩაურიცხავ, 300 მილიონის სუბსიდიებს გააკეთებ, ნუ ეს ისულელია ეს. და თუ ამბობ რომ ჩვენ ორჯერმეს დავაბრუნებ, გამოდის რომ ორჯერ მეტად აჩერებდი ჩვენ ბიზნესის ფულს. და რატომ? გაჩერებული ფული და დღგ-ს დროზე არ დაბრუნება ნიშნავს ბიზნესი აიძულო რომ წავიდეს ბანკში და საბონავო საშუალებები აიღოს სესხის სახით და თავისი ფული გაყენული აქვს იმაში. სადავოა მართალი ხარ შენ არა? ამიტომ ეს ინიციატივები რომ შევაჯამოთ, რომ შევაჯამოთ ეს არა. დათო, ინიციატივები რომ შევაჯამოთ, ეს არის კოსმეტიკური ცვლილებები. დილობის გააკეთება. პირველი რეაქცია ტურისტული სეგმენტის კრიზისიდან გამომდინარე, მაგრამ მათ ვერ დაინახეს რომ კრიზისი გაცდა ტურიზმს. რა თქმა უნდა გაცდა. ეს უკვე მაშინ როდესაც ტურისტული ბიზნესი სხვაშეს მე ძალიან მომწონა მათი არასამთავრობო სექტორის მიდგომა. მათ კი არ დაიწყეს რომ მოდით ახლა ჩამოგვაწერეთ ვალები ელემენტარული რაღაცა თქოს. ქონების გადასახადა საშემოსავლო გადაგივადეთ ორი თვით. აი ყოჩახ თქვენ რომ არ იყავით პოპულისტები, მიუდექით უკიდურესად რაციონალურად, არ მოითხოვეთ ასე თქვა მწვადი ყავს რომ მწვადი მოთხოვა და კაკალი გააგდებინო, მოთხოვეთ კაკალი და გააგდებინეთ კაკალი. მოგზალებული იყო მათი ფრიდანაც ორი. ანუ აი ესეთი მოგზალებული და სხვადასხვა ორის ნაცვლად 4 თვით გადაუვადეს, მაგრამ ეს იყო რომან 6 თვია მინიმუმ საჭირო. სექტემბერში ამოისუთქავს ბიზნესი, იმიტომ რომ შემოდგომაზე სექტემბრიდან არანაკლები ტურისტი ჩამოდის ვიდრე აგვისტოში, უფრო მეტი ჩამოდიან და ფულის ხარჯველები ხო იმ დრომდე გაეწელათ ეს ამბავი. ამიტომ მთავარი რისკები ეს არის, რატომ არ ეხებიან ბიუჯეტს? იმიტომ ბიუჯეტიდან იპარავენ ფულს. ბიუჯეტიდან მიღებული ფულის ნაწილი მიდის ბიუროკრატიის პარტიის საარჩევნო წელია, აბა. და საარჩევნო ყულაბაში.
Ola, dar ce e bătut cu enzima? Robert, reclama de gamișe. Cartus, așa tu cât? Vagaz, reclama de gamișe. Virtualul s-a ciucat. Gheață, să vedem, reclama de gamișe, da, mi-a cerut. Face, reclama de gamișe, ai ținut pe urmă, ori, ca cum trebuie vivat, tot avem gata, vechi, tot. Mă mi dar roai, media se suisa urot. Media, rănăclept gumare u bașier, el vidre, ai suisa stum roai, vidre, ai suisa, da, bogi, ca vii magaz detalii. Dacă vă lote, te-ai hlavit, dacă e brundavit.